არის ასეთი ქვეყანა, მას საქართველო ჰქვია. ფილმების სერიალის მიზანია საქართველოს სხვადასხვა მხარეთა და მუნიციპალიტეტთა პოტენციალის და რაც თავარია ტურისტული სფეროს გამომზეურება. ამჯერად ქვემო ქართლის რეგიონს, კერძოდ კი დმანისის მუნიციპალიტეტს წარმოგიდგენთ. დმანისი, ეს საკაცობრიო მნიშვნელობის ქალაქი დედაქალაქიდან 100 კილომეტრზე მდებარეობს, ზღვის დონიდან 1200 მეტრზე. ის მდინარე მაშავერას ორივე ნაპირზეა გაშენებული და ზომიერად ნოტიო კლიმატით ხასიათდება. დმანისის ისტორიას ქრონოლოგიურად თუ გავყვებით, დავინახავთ, რომ იგი ადამიანის ევოლუციის პროცესის პარალელურად ვითარდებოდა. მოდით ჩვენც აქედან დავიწყოთ ამ უძველესი, შეიძლება ითქვას არქაული მხარეს გაცნობა. არქეოლოგების მიერ აქ აღმოჩენილმა შუა საუკუნეების დმანისის ნაქალაქარმა და მის წიაღში ნაპოვნმა პირველყოფილი ადამიანის ნაშთებმა დმანისი მსოფლიოს ყურადღების ცენტრში მოაქცია. ეს კი კულტურული და ტურისტული თვალსაზრისით უდიდესი მონაპოვარია. ეს ყველაფერი კი ასე დაიწყო. ვეფხისტყაოსნის 750 წლის იუბილის აღნიშვნა იგეგმებოდა. გადაწყდა საიუბილეოს წარმოედგინათ შუა საუკუნეების ამსახველი სრულყოფილი ექსპოზიცია. 1926 წელს გენიალურმა ისტორიკოსმა და ქართველთა განმანათლებელმა ივანე ჯავახიშვილმა ინიციატივა თავის თავზე აიღო. გადაწყვეტა ჩატარებულიყო არქეოლოგიური გათხრები და წარმოედგინათ შუა საუკუნეების ქალაქის სახეც. მან კარგად იცოდა დმანისის ისტორიული წარსულის შესახებ და სწორედ ეს მიდამო აირჩია გათხრების ჩასატარებლად. ექსპედიციას კი ცნობილი მეცნიერი ლევან მუსხელიშვილი ჩაუყენა სათავეში. აქ მართლაც აღმოჩნდა შუა საუკუნეების ნაქალაქარი, რომელიც დმანისის ნაქალაქარის სახელით არის ცნობილი. მის ტერიტორიაზე აღმოჩნდა მრავალი არქიტექტურული ძეგლი, სამაროვნები, აბანოები, ქვითნაშენი გზები, ციხესიმაგრე, რომელსაც შიდა ციხეს უწოდებენ. მას 3250 კვადრატული მეტრი ეკავა და მოიცავდა საცხოვრებელ და სამეურნეო ნაგებობებს. შემოვლებული ჰქონდა ძლიერი ბურჯები და საბრძოლო კოშკები. მის ტერიტორიაზე უხვადაა აღმოჩენილი სხვადასხვა ქვეყნის მონეტები, ჭურჭელი და იარაღები. აქვეა 200 მეტრის სიგრძის საიდუმლო გვირაბი, რომელიც მაღალ საინჟინრო დონეზეა აგებული. იგი მდინარე მაშავერას უერთდებოდა და ალყის დროს ქალაქის წყლით მომარაგება ამ გვირაბის საშუალებით ხდებოდა. ტრის მიერ ქალაქის აღების საფრთხის შემთხვევაში კი მოსახლეობის ევაკუაციისთვისაც იყენებდნენ. ყოველივე ზემოთ ჩამოთვლილი, ანტიკური და ფეოდალური ხანის არქეოლოგიური მასალა და კიდევ ნაქალაქარზე შემორჩენილი რამდენიმე ბაზილიკური ტიპის ეკლესია ადასტურებს, რომ შუა საუკუნეებში დმანისი თბილისის შემდეგ ერთ-ერთი ძლიერი და განვითარებული ქალაქი იყო. იგი მთავარი სავაჭრო გზების გზაჯვარედინზე აშენდა. აქ გადიოდა ის გზები, რომელიც დღეს აბრეშუმის გზის სახელით არის ცნობილი. ამ გზებით უკავშირდებოდა საქართველოს წინა აზიას, თურქეთს, ბიზანტიას და ევროპას. თუმცა დმანისის ნაქალაქარის უნიკალურობა მხოლოდ ამით არ განისაზღვრება. ამ მიდამოების კვლევა შემდეგშიც აქტიურად გრძელდებოდა და ბოლო 20-30 წლის მანძილზე სენსაციურ შედეგამდე მივედით. ნაქალაქარის ცენტრალურ ნაწილში, ნაგებობების ქვეშ არსებულ ძანალეკ ფენებში, გამოვლინდა გადაშენებული ცხოველების ძვლები და პრეისტორიული ხანის ადამიანის, ჰომინიდის თავის ქალები, ყბები და 60-მდე სხვა ნაწილი. მეცნიერების მიერ დადგინდა, რომ აფრიკის გარეთ ყველაზე ძველი ადამიანი დმანისელი ადამიანი, ჰომო ერგასტერის, ეგრეთ წოდებული მუშა ადამიანის გვიანეულ სახეობას, ჰომო ერექტუსების, ანუ წელგამართული ადამიანის ადრეული ჰომო საპიენსის ჯგუფს განეკუთვნება და 1,800,000-1,700,000 წლით თარიღდება. დმანისის აღმოჩენები ძირფესვიანად ცვლის წარმოდგენას უძველესი ადამიანის ევრაზიაში პირველადი განსახლების დროზე, მიზეზებზე და მიგრაციის გზებზე.
მეცნიერებმა დაადგინეს, რომ ჰომინიდი ევოლუციასთან ერთად იწყებს საცხოვრებელი არეალის გაფართოებას და ახალი სივრცეების აღმოჩენას. ეს არის ხმალპილა ვეფხვი, რომელსაც ჩვენ მეგანთერონს ეძახით. აფრიკის ელემენტია. აი ამით დასტურდება კიდევ ერთხელ, რომ დმანისელი ადამიანი აფრიკიდანაა მოსული აქ. ასე რომ დმანისელი ჰომო ერექტუსი აფრიკის კონტინენტიდან არის მოსული ამ ტერიტორიაზე და მერე აქედან იწყებს მიგრაციას ევროპასა და აზიაში. ესპანეთსა და იტალიაში აღმოჩენილი ჰომინიდი 800,000 წლით თარიღდება. საფრანგეთში მხოლოდ 900,000 წლით. საქართველოში ნაპოვნი კი 1,700,000 წლით. ესე იგი ორჯერ უფრო ძველია. ამ ფაქტისა და დმანისის აღმოჩენების შედეგად თელს მსოფლიოში ჩამოყალიბდა აზრი, რომ დმანისი პირველი ევროპელების სამშობლოა. აქ აღმოჩენილი ადამიანისა და ცხოველების ძვლები, გვიან ბრინჯაოსა და ადრერკინის ხანის არქეოლოგიური ექსპონატები საქართველოს მუზეუმებშია დაცული. და ყველაზე მნიშვნელოვანი. აქ ნაპოვნი ადამიანის თავის ქალებისა და სხვა ნაწილების მეშვეობით მეცნიერებმა ფრანგი მოქანდაკის ელისაბედ დენის დახმარებით შექმნეს პირველი ევროპელების სრული ვიზუალური გამოსახულება. მათ უძველესი ქართული სახელები ზეზვა და მზია დაარქვეს და დღეს მათი რეკონსტრუქციები უნიკალურ სამუზეუმო თვალსაჩინოებას წარმოადგენს. დღეს აქაურობა მნიშვნელოვან ტურისტულ პუნქტს წარმოადგენს, ამიტომაც ტურისტული ბილიკები, წარწერები, ნიშნულები და მთლიანად ინფრასტრუქტურა საერთაშორისო სტანდარტებით არის მოწყობილი. ახლა კი შეგვიძლია აწმყოში დაუბრუნდეთ და დმანისის ქუჩებში გავისეირნოთ. თანამედროვე ქალაქი ასე გამოიყურება. ქალაქის ცენტრში გამოფენილია მუნიციპალიტეტის ჰერალდიკის ნიმუში. მთავარ მოედანზეა განლაგებული თითქმის ყველა მნიშვნელოვანი ადმინისტრაციული და საზოგადოებრივ-კულტურული კერა. ეს მუნიციპალიტეტის გამგეობის შენობაა, რომელიც თვითმყოფადი არქიტექტურული ნიმუშია და ქალაქის იერსახეს ორგანულად ერწყმის. დაბალანსებული ჰავის გამო ქუჩებში სეირნობა ყოველთვის სასიამოვნოა. სადა სტილის ნაგებობები დმანის დამახასიათებელ ელფერს სცემს. თავად ნახავთ, რომ აქ განათლებას და მომავალი თაობის აღზრდას განსაკუთრებული მნიშვნელობა ექცევა. ამ მასიურ შენობაში ნომერ პირველი საჯარო სკოლაა განთავსებული, სადაც წარმატებული სასწავლო პროცესისათვის ყველანაირი პირობაა შექმნილი და იგი ევროპულ სტანდარტებს სრულად შეესაბამება. ფუნქციონირებს მრავალი სხვადასხვა წრე, სადაც ახალგაზრდები ხალხურ რეწვას, ხეზეკვეთას, თექის დამუშავებას, ქარგვას და სხვა ხალხურ ხელსაქმეს სწავლობენ. დროდადრო კი ქალაქის დამთვალიერებლებისათვის და ტრადიციული სუვენირებით დაინტერესებული ტურისტებისთვის გამოფენა გაყიდვებსაც აწყობენ. ქალაქს ერთიორად მატებს ხიფთს 1300 კვადრატულ მეტრზე ტერასებად გაშენებული დმანისის ცენტრალური სკვერი. სუფთა ჰაერზე სასიამოვნო მოსასვენებელი ადგილი. სკვერის გასწვრივ მდგარი შენობა კულტურისა და ხელოვნების ცენტრს წარმოადგენს. მნახველებისათვის მისი მონახულება დმანისის კულტურულ სფეროზე სათანადო წარმოდგენას შეგიქმნით. აქ ფუნქციონირებს უბადლო ქართველი მსახიობის, ზინაიდა კვერენჩხილაძის მიერ დაარსებული მისივე სახელობის დრამატული თეატრი. თეატრი ინტენსიურად მუშაობს. მის სცენაზე ერთმანეთს წარმატებით ცვლიან ახალგაზრდული თეატრალური დასი და ქალთა ვოკალურ-ფოლკლორული ანსამბლი, რომელიც სამხრეთ საქართველოს ტრადიციების და ეთნოგრაფიის ცოცხალი ნიმუშია. შენობის მეორე სართულზე კი მოწყობილია არქეოლოგიური ექსპოზიცია. სწორედ ჩვენთვის უკვე კარგად ნაცნობი, დმანისის ნაქალაქარის გათხრის შედეგად აღმოჩენილი ნივთები, უძველეს სალოცავებთან ნაპოვნი იშვიათი ორნამენტებით შემკული სტელას ქვები, შუა საუკუნეების ყოფის ამსახველი დეტალები და ფოტომასალაა აქ გამოფენილი. მეტად მნიშვნელოვანი ექსპონატია 1244 წლით დათარიღებული მონეტები მეფე დავით ნარინის გამოსახულებით, რაც იმაზე მეტყველებს, რომ მე-13 საუკუნეში დმანისში ზარაფხანაც იყო და ფული იჭრებოდა. მუზეუმი დაარსებულია დმანისის არქეოლოგიური ექსპედიციის ერთ-ერთი ხელმძღვანელის, პროფესორ ჯუმბერ კოპალიანის მიერ და აქ შემონახული მრავალსაუკუნოვანი და მრავალფეროვანი მასალის დასათვალიერებლად ის თავად უწევს მეგზურობას აქ ჩამოსულ დამთვალიერებლებს. ამ საექსპოზიციო დარბაზში წარმოადგენთ ყველა პერიოდი, მათ შორის განსაკუთრებით დიდი მნიშვნელობის არის
ერთმანის ინტერესობრიაში არის ცნობილი უძველესი ადამიანის ნაშთების აღმოჩენით. აი ერთმანში და აი აქ გვაქვს ჩვენ როგორც ქვის იარაღები, ასევე ანთროპოლოგიური მასალა და მეორე რაღაცაში პალეონტოლოგიური მასალა. აი უძველესი ადამიანის აქ ცხოვრების ბინადრობის ამსახველი მასალა გვაქვს ყველა სახისა. დმანისი ისტორიული მონაპოვარი ჯო მნიშვნელოვანი მხარეა თავად დარწმუნებით. ამის პარალელურად იგი ბუნებრივი რესურსებითაც საკმაოდ მდიდარია. დმანისიდან 5 კილომეტრში ბუნების ლამაზი პეიზაჟის წიაღში მდებარეობს პანტიანის ტბა. ამ ადგილიდან იწყება ალპური ზონა. კლიმატი შესაბამისად განსაკუთრებულია, რაც საკურორტო არეალის შექმნას უწყობს. აქ თავისუფლად შეიძლება მოეწყოს სათევზაო, საჯირითო, საბანაო, დასასვენებელი და საპიკნიკო ტურები შესაბამისი ინფრასტრუქტურის მოწყობის შემთხვევაში. ეკოტურიზმის მოყვარულებს შეიძლება შევთავაზოთ ქვეითი გასვლა ლაშქრობა პანტიანის ტბის გარშემო არსებულ წიწვოვან ფოთლოვან ტყეებში და საკუთარი ხელით დაკრიფონ სხვადასხვა კენკროვანი მცენარეების სასარგებლო ნაყოფი. ტურიზმის განსავითარებლად ამ ყველაფრისთვის მზადდება პროექტი და ადგილობრივი ხელმძღვანელობა უკვე მუშაობს ინვესტორის მოსაზიდად. ამ პროექტის განხორციელებამდე კი არაერთი კულტურული ღირსშესანიშნაობის მონახულებაა შესაძლებელი დმანისში. ამისათვის კვლავ დმანისის ნახალაქარზე მოგვიწევს დაბრუნება. შუა საუკუნეების ნახალაქართან არის აღმართული იმ პერიოდის სასულიერო საეპისკოპოსო ცენტრი, ღვთისმშობლის სახელობის სიონის ტაძარი. მართლმადიდებლობის ეს ბურჯი და სამხრეთ საქართველოს მნიშვნელოვანი რელიგიური კერა მე-13-მე-12 საუკუნეებით თარიღდება და სამნავიან ბაზილიკას წარმოადგენს. მოგვიანებით მეფე ლაშა გიორგის ძეობის პერიოდში, კერძოდ მე-13 საუკუნეში დასავლეთის მხარეზე მიუშენებიათ კარიბჭე, რომელიც შემკულია მრავალფეროვანი ორნამენტებით და ასომთავრული წარწერებით, რომელშიც თავად მეფეც არის მოხსენიებული. ოთხმოციანი წლებიდან ამ ეკლესიაში დაიწყო საკონსერვაციო სამუშაოები და აღდგა. 2004 წლიდან კი დმანისის ეპარქიის საკათედრო ტაძრის ფუნქცია დაიბრუნა. დმანისის სიონის აღმოსავლეთ მხარეს აგებულია გეგმით 4-კუთხა სამრეკლო, რომელიც მრავალჯერ არის გადაკეთებული. აქვეა მე-17-მე-18 საუკუნეებში აშენებული წმინდა მარინეს სახელობის მომცრო ერთნავიანი ეკლესია. წმინდა მარინე მე-3-მე-4 საუკუნეების მიჯნაზე ანტიოქიაში ცხოვრობდა. ქრისტიანობის გავრცელებისათვის წარმართთა მიერ დევნის საგანი გახდა და მოწამეობრივად აღესრულა. ეკლესია სხვადასხვა ფერის მასალითაა ნაგები. აქა-იქ ძველი ჩუქურთმები და არაბულ წარწერიანი ქვებია ჩართული, რაც მას ფერადოვნებას და ჰარმონიულობას ანიჭებს. ამ ორივე ტაძრის არქიტექტურაში ცხოველმყოფლად იგრძნობა განვითარებული შუა საუკუნეების მაჯისცემა და მაღალი სასულიერო თუ საერო კულტურა. ამდენად, დმანისის ტურისტული პოტენციალი ის მადანია, რომელსაც არაერთი მნახველი განუცვიფრებია და დაუინტერესებია. უძველესი ადამიანების ზეზვას და მზიას ქალაქის მნიშვნელობა ცივილიზებული სამყაროს არეალში დღითი დღე იზრდება და გულგრილს არავის ტოვებს. პროფესორი ჰენრი დელუმლეი, პარიზი. ესენი არიან ევროპის პირველი მოსახლეები, ასე რომ საქართველო პირველი ევროპელების ქვეყანაა. პროფესორი მილფორდ ვოლჰოფი, მიჩიგანის უნივერსიტეტი. აღფრთოვანებული ვარ, საქართველოში აღმოჩენილი ჰომონიდები ხომ ყველა ევრაზიელის წინაპრები არიან. პროფესორი ეუდალტ კარბონელი, არქეოლოგიური პროექტების თანადირექტორი. დღეს ევროპაში უძველესი ჰომინიდების ნაშთები აღმოჩენილია დმანისში, საქართველოში. ასე რომ ყველას გირჩევთ, ჩამოხვიდეთ და საკუთარი თვალით ნახოთ პირველი ევროპელების სამშობლო.